Dylan, should we be chatting sweet passive? Look at that. Daddy, guys, Charlie's chubby's baby. Miss Samagria. Daddy, go baby, Lassie. Baby, Lassie. Baby, Lassie. This man interests me. That is me. That can be good. Magram, amas parisad gaze davabroneb eti tsotit. Მოკლედ დაალაგეს საფრთხე. დედიკაი ჩავია. კოდეს წინავს, გეგას ხვეწავს, დივანზე არის იქეთ. წამოწოლილი თან პეპაგოჭი მაგ ჩართული. ესენი მომწონს ძალიან. ესენი. დედიკა პეპედას. ლობიო მიდგას ხალხო საჭმელად დაიჯერებთ დაიჯერებთ წუხელ ხამი პირველ საათზე ადგა გეგა რო ლობიო ეჭამა აა დაიწამა სისი დამიდია ეს კოდეს ძინავს და მარტო ის რომ გაიღვიძებს მერე მიხდება მადლობა ნიკოს უფორმესი ძალიან მოწონს მოკლედ ეხა მე ჩემ გოგოს და გენგულიასაც ვაჭმევ ლობიოს და მომა მერე პატარები საერთოდ მიყვარს ესეთი არ მქონია მალიკური წავისვი წოხელ წავისვი როგორც კი ვიგრძნობ სადღაც მოშორებას მალიკურის მე უცებ წავისვი მეცმინდა ოღონ მე მინდა მუჟავე და მარტო ლობიო რა თქმა უნდა ორი ხუთიდან არ მაქვს ერთი ლუკმაც კი ნაჭამი ხუთი რიცხვიდან ახ და ისათ კიტს და უთვიჭერ ამათ გეგას კიტთან ეყას
sofis gidin ya. Maşin oyunu da sol. Şöyle şirin çok ağrı. İki bunlar maps. Mokta şulu yemek. Orayı sekinler. O da مو خرشال داده کامی خدا مو خرشال شیر خال خدا تا دیوار ایلگوریت سیت سیت کوزم ترالی آه ایگره سازم ترس میریت من برس میو خدا و دیمی سارم مو بیس می این بیچیز گرم تول می تو داگلی با دین داد چوناشی سازم ترالون دار میر توت می برگاوی گسانی دارم ایگا نایم دارم یرنا میدارم میری که دیگه همی دیگه نسط بخوره برونه انو چمز توش فکر رو بروزن گرگده چختونه سزند رو در پریز عراری را خویا رو چونشی موگی مدرس از سلام را ویدیو پسی با را دید خب گوشینده ویدیو سند اگر شیره ویدیو خب باوشوتن ماشینات هم بودید ویدیو از دست قبیست تنوه رو اوویل جرزه امانتی ایکنه با تورمه از این یاریان مزگاه ساد خدا خودشیت موی خده زین از صاروه و میرید ایس ویدیو گوشی نوکوی من چه اریلیم کنده سانم کومنتارفز نخردی او براود Asta este rețet răbărare. Rățat zi, nu câte este video. Deus, mom de unul video, rața rândă e o să nu tu. Zalian, zalian, este ce s-a interesuară. Nici mele la copiară. Hadi doară, te rog, te scălit amintri ca mele. Hoda, te scălit amintri, te rog, tanț amătăga. آدمی گویانده بود این ویدیو ای خرابی خب گویان نکنید خیز مخادر مدیس رو میگویم پرتفتی سنخیو ساعت نخیوشی اور ساعت چی موگا موگا اما تا چون دا مره میت میویت میو تن قواز موا دو غیب رو قوام کندس سیوی گه گم ما دیده لو بیادا بوری که جمو گیدری خو ما دی بوده مادی خیلی پت گجوان چند در عدازه گلده رو گایی خیزبس گلده تاویسیت میید نفس مادی دیدی میره اون در چاویده در سخواگن من میگم رو موالا سخواگن چاویده تو مادی دید از گولی دت بیده بولی چند تا امند رو دلز مگی دازه رو گرسیک نخال خورو ای سر مکره کویم با کویم کارت خیلی بیان میقلیم موست سالی دکت سوان پداسی خوارولی گوگو تا دیگه رو گلی خده برای ستمه بی گوگو ده
და სკულულა გოგოა ეგ. კიტრი? შენ შემოგევლი, დედიკო. არ მოგეწონა რა ტონეტა მყახეა? მყახეა და? კაი იყოს. ე პური, პური, აუ რა მყახეა ხალხო. მაგარი მყახეა, სოფლის რა მაგიდა. არა, კიტრი არ ჭამო, არ ჭამო, დედიკო. შენ შემოგევლედე. კაი, ავიღები მას. ადას გაიხაბა სანაჩქები. კიდე რო ქონდა ორი შაშანდელი ნაყიდები. დაუპატარა და იქ დავდოვე ჯგალში. მოზე წავიღო თქო. ეხა იქ მყავს ნაცნობი და იმ გოგოს თუ ექნება გამოვარტყმევ ბასანოჩკებს ის. კოდესი გავკერე. ოდეს ის გაკერვაც თუ მოვახერხ ვიპოვე რამე ისეთი ნაჭერი რაც იქ გაუძლებს გავაკეთებდი. ანუ და გამოვარტე გოგოს 25 ლარად იქნება ის უბრალოები, გამბოლები არ. უბრალოები. თუ გამბოლი იქნება იყოს. მაგასაც ნასვის. გამოვარტე და ტეტასი. სანამ წავალთ ჩვენ მაშინ უყინე დასაც გავაგრძელებთ და მოვა. რამდენი ჭამი? ზომა წონა არა მაქვს რა დავიწყე. აა მორჩენი ლაინს მორჩალეც ხოს. მოგეთ გეგას უნდა გავუკეთო ჩაი. ვადოღე. ამგები. ეს რო ვიცოდი მე. აი ეს უზომოდ. რომ მიყვარს ეგ რობიო. მწნილი. კიბორი არ მიმირთმევია, მაგრამ მაინც ახა ეგ შემაწუხებს. ხმერთო. ეს მიედო. ჩაი გქონდა საკეტები და დამავიწყდა გუში. დღეს გავალცა მაინც ქალაქში და წამოვიცინდა ხველების მინდა რომ დროულად მივცე. ამაში უცებ კვანცა ექიმა მითხრა, როდესაც ხველება დაეწყება
ორი კვირით მეჩენია რომ მისცე პანკრეატინიო. შენითაც დაიწყეო ხომ ორი კვირა. არ გააცდენინო. ხო და გადაწყვიტე რომ მივცე ორივე ბიჭებს. ესე ხა უცებ ლაზობდეს ხელწყალში. გამაკეთებ ბოტიშებს. აქ მიდევს ის ცხელის დასადები. სინამრო გამომიგზავნა და უფრო მიადილებს ხომ და ჩაიდანს მალებდებ. ეხა ლობიოს არ ავიღებ, იმიტომ რომ რა ვიცი, კოდესაც რომ მომდეს და ამიტომ არ ავიღებ. ეს მეორე ცხომ აქ. აი ეს. ამაში დავისხამ. ხო, ძვითასებო კი ვიჭეს უშაქროს დალება. მაგრამ ვცდილობ რომ მივეჩვიო. ეხა არ ამგონია რომ თავიდან მინდეს არ გაჭირდებო და შეჩევა ამ შაქრო ყავაზე. თქვენ წარმოიდგინეთ მე რამდენად მიყვარს. აი როგორ ძალიან მიყვარს. მაგალითად ცივიყა. აი ძალიან უზომოდ მიყვარს და მაგას არ ავსვამ, იმიტომ რომ ის არის ტკბილი. ამიტომაც არ გავაცილე ცოტას. ამიტომაც ის სამი დაიწყო. აი დავაწყეთ ციტიბულა სინიდო ვაკეთებ რომ მინდა. ანუ ხო არის რომ რაღაც არ მინდა რომ მინდა და ძალის ჩა. ვინაც მიჩერნია რომ რაც მინდა ის მივიწყო. ამიტომაც მივიწყო ციტიბულა. მე ხა რომ უყურებ ჩემს იმას კვებას. ცეთხასება არის ცეთა ჩვენ დაიჯერებთ არ დაიჯერებთ, მაგრამ მე მატება არ მაქვს. ზონაში დაიწყოთ პირიქით. ხოდა ამიტომაც ახან ესე მიდის ხემი საქმე რომ ვიკლებ და ცოტა მინდა ორი კილო მინდა და სო გავშეტები მერე მინდა რომ ის ორი კილო მომიშორო მომიშორებ და ვიქნები შვიდად. ვერ ვიტყვი ამოვიღენ ერთი, იმიტომ რომ ზოგჯერ გაზიანებს ცოტას, მაგრამ სხვა ამდობარი ცდება რომ ამოვიღე.
ეს კიდევ დავუკეთე. აა. ახლა ეს ხალხოს ვაბო. დავუკეთე ჩაი. ხო, ხალხს გამიტა. ხელია და ჯერ დავუცახებ. მარილს ამყრი წალში ეგრე მიყვარს, უმარილო ციწიკო რა. აკ კექსი მიდოს კიდე ორი ნაჭერი, მაგრამ არ მინდა. ერთი ნაჭერი მივიფე მხოლოდ. ისიც არა. Мне концерт сапер зам. თავისი შვება ხალხი. თავისი შვება, გინდა, გინდა თავისი აკეთებს. ცოტა შაქარი ხო გითხარით მაშინ ბძენი მეც. ასე რომ არა მაინც არ მინდა. ფიქრობ რომ მივეჩვევი. ამიტომაც არ მინდა შაქარი. დღეს რაღაც გეგმა აქვს მოხარანის და თუ მოვახერხეთ, რა თქმა უნდა, გადავიღებ და გაიგებთ თქვენს და ნახეთ. ძალიან უნდა ასე ნახოთ. თან წითელ ზაფსეა. ძალიან მომწონს, მე მიყვარს ეგეთი რაღაცები. ხო და ადამ რა. რა დედა? იჩიდა. რა? მოდი არ გამოჩდები ქვემოთ. რა დედა? რა გესიც რა? ცუდი გესიც რა? ეო. ჩემთან არ ელიმ დიო წაცა ძე იმას თან მიდიოდა მატარებელსთან. მერე? მერე დავიჭირე. ყოჩა ხუდიხა. კი ვიცი დიდი. დიდი სიმაგარი ვიცია. ხო ხო, ეხა რამდენი ხანია ესენი არიან. აი მე ვიდეოს ვიღებ და შუმა და გესმით ხმა საერთოდ. უბრალოდ ეგ არის რომ ახალ ნიუთზე რაც არ უნდა იყოს, ესენი ჭუბობენ სუ. თორე, აი აგერ ეხა ბავშვებს გეფიცებით. კიდე დღეს მთელი დილაა ჯერ ჩემი აწეული ხმაც არ ისმის ბავშვების მიმართ, ან გაჩუნდით, ან არ იჭუბოთ, ან ცოტა ჭკვიანა და რაღაცა. იმიტომ რომ არ ჭუბობენ ახლა. ერთი ტელევიზორს უყურებს, მეორე თამაშობს იმ მოტოციკლეტს, რაც ნინომ გამოუგზავნა და რავი არ ჭუბობენ. ხმა არ ისმის, უბრალოდ ესე იციან. მე კიდე ახლა ბავშვებს ვერსად ვერ გამოუკეტავ. ეგ იქნება ძალიან არასწორი ჩემგან. საწავიყან ვის მივცემ, ასე რომ უბრალოდ მე ვიფიქრე ამ ვიდეოს დავადუნებ მეთქი და მუსიკას დავადებ თქო, მაგრამ ის მადლობები, ის ემოციები, ყველაფერი დამეკარგებოდა და მასეც არ მინდოდა. იმიტომ ადამიანს მადლობა მაინც არ უნდა გადაუხადო, ამიტომაც იყო ესეთი გაუში, როგორიც იყო. ამაზე უარესი ხმაურიანი ვიდეოებიც არის უფრო ისე გეგას დროინდელი. ამანაცის დროინდელები ისიც. ხოდა, ძალიან ხალხო რა გითხრა, ძალიან დიდი ბოდიშები, მაგრამ
ასე დროს ბავშვები არ იყოს და ასე შემდეგ და ისე შემდეგ. კი, ეს იმიტომ რომ ხმაურის გამო, მარა. რა ვიცი, მე მაგალითად არაფერი არ ვენდა. საერთო. ჩემი ბავშვები იყვნენ სულ მინდა ხმაურიანები იყვნენ, მინდა ისეთები, მინდა თავარია იყვნენ. ხასიათზე, გართობის ხასიათზე და ამაში მოწყენილი სახელი მე არ დავინახო და გინდა იჩხობა და გინდა დაიმხო ყველაფერი თავსი. თავარია რომ მოწყენილი ამაში სახელი მე არ მინდა. არ მინდა. არანაირად. როცა არის ესეთი ოჯახური ლოგები. მეც ეგრე ვარ. სხვათა შორის აი ან ყავდა ბავშვები და იცით როგორ გაღიზიანებას ვერ დავარქვევ. ანუ ან რა ფიქრობდი რომ ანუ იქნება და რამე გზაიპოვოს დედამისმა რომ ცოტა სხვანაირად მცა დამდენი არის ჯაჯღანოს იჯუჯუღუნოს ან რაღაცა თქო. აი ესენი მიფიქრია და რაზე ვიფიქრე მეთქი, იმიტომ რომ აგერე ხა მე და სულ სადმე რომ მივდივარ. აი ჩქალშიც გინდა რომ ვარც და სულ ზოგჯერ ესენი ჩხუბობენ რაღაც ბავშვების სიცოცხლეს გეფიცებით, რომ თან რამე არ გააფუჭონ, არიქადა ზედმეტად არის ჯუჯღუნონ, ვინმე არ შეაწუხონ, რაღაც სამივე ბავშვების სიცოცხლეს ფიცა ვარ, მე არ მაქვს მოსვენება ჩვენ სადმე რომ მივდივართ. ეხლა მე ჩემებთან მაგალითად საჩინოში სხვა მაინტერესებს ესენი რას იზამენ, კი მიშვებული არ ამყავს და ყველაფერთან არ უშვებ და გაფუჭების უფლებასაც არც ჯგალში, არც იქ, მაგრამ ყოველთვის კუჩი ვერ დავყვები, არც იქ რო ვიყავით ბორჯომში. სადმე დასასვენებლად რომ მივდივართ და რამე ვის უნდა რომ მშობელს უნდა რომ შემაყვაშო რამე სუდად მოიქცეს რამე გააფუჭოს, მაგრამ რავი მე ვერ ვისვენებ სადმე რო ვართ ჩვენ. ჩემი დასვენება არ არის, ანუ ნერვები არ მაქვს მშვიდად რომ არიქადა, აი სულ სხვაზე უნდა ვიფიქრო რამით არ შევაწუხო, რამე არ გააფუჭონ და რამე შარი არ მომდო რაღაცები, მოკლედ ვერ ვარ ხოლმე ვერსად მშვიდად. ძალიან ცუდია ეგ. ძალიან ცუდი და ბევრჯერ მიფიქრა რომ აი არ სად არ წავალ და სადაც ვარ თიქ დავრჩები. პირიქით აქ სამეზობლო რო არის მართლა ჩემს ქვემოთ რო ცხოვრობს ლენიადეი და აი სულ მეუბნება რომ რა არის ბავშვების ხმაური რო არის მის და რაღაც, ანუ მე უფრო ცუდად ვარ რომ მიყვარს ის ბავშვების ხმა რო გესმის და რაღაც. მაგით უფრო ბედნიერები ვართ ჩვენ, იმდენად უყვართ ბავშვები და რა არის ხალხო რა გითხრათ. ასე რომ ამ მხრივ აქ კაი, იმიტომ რომ ყოველას ბავშვები ყავს სულ ყველგან და მე მაგალითად ზოგჯერ გულზე დარდი იმდენად არა მაქვს, როცა სხვების ხმაურსაც ვისმენ და შვიდად ვარ, რა აი მარტო ჩემები არ ყოფილან თქო ეგეთი ხმაურიანები. ან წენია რა თქმა უნდა მისაღებია. პატივს ცემ. არ ითვალისწინებო, არ, ვერ ვაკეთებ უბრალოდ. აი ვერ. ვიდეოს გადაღებამდე რამდენი მოვილაპარაკე, რომ დედიკო არ იჩხუბოთ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აგერ თამთაც იყო და ეხა თამთაც მე. ისედაც 9 საათზე მეტი თამთაც სამყავდა დატოვებული ესენი და მერე ვერ ვეტყვი ადამიანს რომ კიდე გინდა არ გინდა მიმიხედე და ასე შემდეგ. ხო და კი უგნებოდა რომ დაწმარებულიყვნენ რაღაცა, მაგრამ ეხლა რა ექნა იმ გოგოსაც? რამდენი უთხარი საწოლო თახში გადიცმეთ კი კარზე მოხრა იმდენად არის მის, მაგრამ არა არ შვებიან ეგენი იმდენად. ასე რომ ჯერ შემითანხდებიან რომ არ ეჯუჯღუნებენ, არი ჩხუბებენ, მერე კიდე მაინც ვერ ასრულებენ იმ პირობას. აი გოდე. გოდეს ყოველთვის ესმოდა ჩემი. გუშინ იმანაც კი, ისე ძალიან არა როგორც გეგამ და ადამ, მაგრამ იმასაც გაუჭირდა. ისეთია ბავშვები. დიდი გამოჩალე. რა უნდა მიჩვენაში?
მუჩენას. მინდა რომ გამოჩენდეს. გაიბერა? კაბა მუჩელიას. აა, კაბაზე მუცელი გიჩანს? რატომ მე? ბევრი ჭამე? ბევრი ლობიო ჭამე? დილით. ჩაიო მიგერთმია არა, ან ფაფა? ასე რომ ისე არ არის ძვირფასები რომ ვინმე სას პატივს არ ჩანს. ცემ პატივს, მაგრამ უბრალოდ არ გამომივიდა. მეგონა რომ არ იქნებოდა ესეთ სიტუაცია, მაგრამ ისე ვიგივე. წავედი ახლა ძვირფასებო და გიმშვიდობებით. დიდნიეს მშვიდობიანს და პოზიტიურ დღეს. აა, ისურვებ ყველას. კი, გაჭირდება.